მოხუცი ქალბატონი დაკარგული ცნობიერებითა და გაატანელი ინსულტის ნიშნებით. გულისხმის ცვლილებები ვერ გამოვლინდა, რას არ მიაქციეს ექიმებმა ყურადღება. როგორც ხედავთ, ექტოკარდიოგრამაზე პეგბილები არ რეგისტრირდება და მის ნაცვლად შეიმჩნევა იზოლირებული ხაზის გარკვეული ტალღუნება. ტალღუნება, რომელიც გვაფიქრებს წინაგულების ციმციმზე, წინაგულების ფიბრილაციას. თუმცა ხედავთ, რომ აქ QRS კომპლექსები რეგულარულად რეგისტრირდება. Mai ceris, RSS intervalebi, organalis regularului, mudmivi, tanabari, ta utoldeba, otchdit quadrat. Anu gulisemi sikshirialis, samzat hutmedic uci. Gulisertului herziga dahrilia marschnim, cu axuar hobiti parcuciuani complexebi, meure, mesami ganhrepsi. Tanați heda tromes QRS complexebi ales capartoebuli, depolmidebuli, galgoveli configurații sa. Hoveli matkanestin, mocians, hramada vitro, spikebi. Spikebi romlebic, არის კარდიოსტიმულატორის მოქმედების შედეგი. როგორც ჩანს, ექიმებმა ვერ დაინახეს მარცხნა ლავიწის ქვეშ არსებული ელემენტი, რომელიც საჭიროა კარდიოსტიმულატორის დასამუხტად. ამ კარდიოსტიმულატორის ერთოდი ააქტივებს მარჯვენა პარკუჩს და შედეგად რეგისტრირდება ფართო QRS კომპლექსები, რომლებიც გვქმნის ჰისის კონის ბლოკადის იმიტაციას. როგორც ჩანს, აქ რითმის პირველი დარღვევა იყო წინაგულების ფიბრილაცია და შემდგომში იმპლანტაციის მიზეზი გახდა წინაგულების ფიბრილაცია სრული ატრიომეტრიკული ბლოკადით, ან წინაგულების ფიბრილაციის ბრადისისტოლური ფორმა. ინსულტი შეიძლება დაკავშირებული იყოს კარდიოსტიმულატორის დროებით უმართაობასთან, მაგრამ ეს ნაკლებ სავარაუდოა. აქ უფრო საფიქრებელია წინაგულების ფიბრილაციის ფონზე მარცხენა წინაგულიდან თრომბოემბოლიის განვითარება. დასმის სახით შეიძლება ითქვას, რომ ექტოკარდიოგრამაზე ასახული იყო პარკუჭოვანი სტიმულაციის შედეგად არსებული რითმი წინაგულების ფიბრილაციის ფონზე.